ეხლა სარგებლობს მთელი სკოლა მართვის ფსიქოლოგიით, მაგრამ არის თანხმობის ფსიქოლოგია. თანხმობის ფსიქოლოგია სულ სხვა გარემოსაქმნის მასებელ მოსწავლეს შორის. ანუ ის ორივე უნდა თანხმდებოდეს ერთ რაღაც მთავარ იდეალზე. თანხმობის ფსიქოლოგია სამი კომპონენტი აქვს. იახ. ბავშვს უნდა განვითარება. აი მოკდება და უნდა განვითარდეს. უნდა თავისუფლება. არ მიიღოს თავისუფლება, დაიჩაგერება და უნდა დიდობის მოთხოვნილება. ახლა თუ ჩვენ ურთიერთობაში დავაკმაყოფილებთ განვითარებასაც, დიდობასაც და თავისუფლებასაც, ბავშვი ჩვენი ის ვერცად ვერ გაგვექცევა ჩვენ. დიახ. გამიგეთ? არა და ბავშვები თითქოს აი შეგეძლო ხელს თქვენ აკადემიის სტუდენტ შვილს. დიახ. არა? დიახ. და როცა არა თანხმობის ფსიქოლოგია, ის მეორე ცხოვრებას აქეთკენ აგებს. და ეს მე აზრზე არა, რა ხდება ის მიღმა. დიახ. იქ თუმე სიგარეტს ეწევა, იქ თუმე ცული ამხანაგებია, იქ თუმე რაღაცა გააკეთა, არა? აკი ამას ხედავთ. მომართალია. და კმაყოფილი ვარ. რა ხდება? როცა თანხმობის ფსიქოლოგია გქოს, ის თქვენს ინტერიანებს, აი ესე, ამიგეთ რეალებს. და ყველაფერს ხედავთ. გიზიარებთ ყველაფერს.